ტრაგედიები, სკანდალები და ეჭვები გუნდის კეთილსინდისიერებაზე. ეს იყო მიხაელ შუმახერის პირველი ჩემპიონობის ნამდვილი ფასი. 1994 წელს ტექნიკური რეგლამენტის სერიოზული ცვლილების შემდეგ ბენეტონის მანქანა აღმოჩნდა საუკეთესო მთელ ფორმულა 1-ში. დღეს მოგიყვებით თუ როგორ მიაღწიეს ბენეტონმა და მიხაელ შუმახერმა ასეთ წარმატებას და რამდენად პატიოსნური გზით იყო ეს ყველაფერი მოპოვებული. თქვენ უყურებთ Paddock Memories, ასე რომ დავიწყოთ. იტალიელი მილიარდერი ლუჩიანო ბენეტონი პირველად ფორმულა 1-ში 80-იანი წლების დასაწყისში ალფა რომეოს და ტიროლის სპონსორად გამოჩნდა. რამდენიმე წლის შემდეგ მან გადაწყვიტა ძალები მოესინჯა გუნდის მართვაში. მან არჩევანი ტოლმაზე შეაჩერა, გუნდის რებრენდინგი გააკეთა და ბენეტონი დაარქვა. პირველი წარმატება ბენეტონმა მოიპოვა 1986 წლის მექსიკის გრან-პრიზე. 1988 წლის სეზონიდან კი ბენეტონი მუდმივად შედიოდა ჩემპიონატის საუკეთესო 4 გუნდის სიაში: მაკლარენთან, უილიამსთან და ფერარისთან ერთად. შემდეგი წლიდან კი ყოველ სეზონში ერთხელ მაინც ართმევდა გამარჯვებას ამ სახელოვან სამეულს. ეს პროგრესი განპირობებული იყო ბენეტონის ინჟინერების და მმართველების უძლიერესი გუნდის მიერ, რომელიც თანდათან იკრიბებოდა. პირველი და საკმაოდ მოულოდნელი ნაბიჯი გუნდის ხელმძღვანელად ფლავიო ბრიატორეს დანიშვნა იყო. ადამიანი, რომელიც მაშინდელი მდგომარეობით საკმაოდ შორს იყო ავტოსპორტისგან. თუმცა ფლავიომ ძალიან სწრაფად შეისწავლა ახალი საქმის სპეციფიკა და მაშინვე დაამტკიცა თავისი პროფესიონალიზმი. ცოტა ხანში მისი ხელმძღვანელობით კომპანია შემოუერთდა ტომ ვოკინშოუ, რომელმაც თავისი მრჩევლობით და გამოცდილებით დიდი როლი ითამაშა. ვოკინშოუ მიიჩნევდა, რომ შუმახერთან გრძელვადიანი შეთანხმების გაფორმება უნდა გამხდარიყო მათი მთავარი მიზანი. მან ეს გადაწყვეტილება მიხაელ შუმახერის 1991 წლის ბელგიის რბოლის მონაწილეობის შემდეგ მიიღო. ტომის შემდეგ ბენეტონში როს ბრაუნი მოვიდა, რომელიც შემდგომში კონსტრუქტორული განყოფილების ხელმძღვანელი გახდა. ბრაუნმა და რორი ბორნმა, რომელიც გუნდში მუშაობდა ტოლმანის დროიდან, ერთად შექმნეს ერთ-ერთი საუკეთესო დიზაინერული დუეტი ფორმულა 1-ის ისტორიაში. 1994 წელს ფორმულა 1-ში სერიოზული ცვლილებები მოხდა. FIA-ს წარმომადგენლებმა გადაწყვიტეს, რომ სხვადასხვა ელექტრონული სისტემების გამო რბოლები ზედმეტად გამარტივდა. ამიტომ ახალ სეზონში აკრძალეს აქტიური დაკიდების სისტემა, traction control და სხვა დამხმარე სისტემები, რომლებიც ადრე ეხმარებოდნენ პილოტებს. 94 წლის რეგლამენტში ისევ დაუშვეს საწვავის შევსება რბოლის დროს. 1993 წლის შუა პერიოდში ბრაუნმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ შეეჩერებინათ იმ წლის ბოლიდის განახლებაზე მუშაობა და მთელი ყურადღება დაეთმოთ 94 წლის ბოლიდის მშენებლობისთვის, რადგან ხვდებოდა, რომ ახალი რეგლამენტი შეიძლებოდა დიდი ბიძგი ყოფილიყო გუნდისთვის. ახალ მოდელს B194 დაარქვეს. ეს იყო პირველი ბოლიდი, რომელიც აეწყო ბენეტონის ახალ ბაზაზე ინგლისის ერთ-ერთ სოფელ ენსტოუნში. ეს ბაზა აღჭურვილი იყო საკუთარი აეროდინამიკური გვირაბით და იმ დროისთვის ერთ-ერთი ყველაზე მოწინავე კომპიუტერული მოდელირების ლაბორატორიით. ახალი B194 წარმატებისთვის იყო განწირული. ბოლიდის ფორმები უფრო გლუვი გახდა, ხოლო მთავარი გამორჩეული რამ იყო ბენეტონის დამახასიათებელი ზვიგენის მსგავსი ცხვირი, რაც ძალიან ეფექტური იყო. წინა ფრთების მსგავსი კონსტრუქცია მომავალში ფართოდ გავრცელდა და ჩვენ დრომდეც მოაღწია. თუმცა იმ დროს სხვა გუნდის ინჟინერები არ ჩქარობდნენ მისი ასლის გამოყენებას. აეროდინამიკის პარალელურად ყველა გუნდი ცდილობდა დაკიდების სისტემის პრობლემის მოგვარებას. ბრაუნი ერთ-ერთი პირველი მიხვდა, რომ პასიური დაკიდების სისტემაზე დაბრუნება მარტივი არ იქნებოდა. აქტიური დაკიდების სისტემის გამოყენების შემდეგ გუნდებმა შეცვალეს მიდგომა აეროდინამიკაში და მისი უბრალოდ მოხსნა ბოლიც უმართავს გახდიდა. დაკიდების სისტემის დაკარგული ეფექტურობის კომპენსაციისთვის ინჟინერებმა გადაწყვიტეს ჰორიზონტალურად განლაგებული ამორტიზატორების და სპირალური ზამბარების დაყენება, რაც საბოლოოდ მარტივი, მაგრამ ეფექტური გადაწყვეტილება იყო. 1987 წლიდან ბენეტონი იყენებდა Ford Cosworth-ის ძრავას, თუმცა კონკურენტებთან შედარებით ბრიტანელები ბევრად ნაკლებ ინვესტიციებს დებდნენ ძრავის განვითარებაში. ამიტომ ახალი V12-ის შექმნასთან დაკავშირებით პრობლემები წარმოიქმნა და მიუხედავად პრივილეგირებული კლიენტის სტატუსისა, ბენეტონი ძრავის სიმძლავრის ნაკლებობას მაინც განიცდიდა. უფრო მეტიც, 94 წელს ბენეტონი კინაღამ ძრავის გარეშე დარჩა. Ford-ის მმართველებს უნდათ პროგრამის შეჩერება. ფლავიო ბრიატორეს მოუწია მთელი თავის დიპლომატიური უნარების გამოყენება, რათა დაერწმუნებინა Ford-ი დარჩენილიყო ფორმულა 1-ში და შემდეგ გამოეყოთ ფინანსები ძველი ძრავის მოდერნიზაციისთვის, რასაც საბოლოოდ ახალი ძრავის შექმნა მოყვა, რომელსაც Zytek R ეწოდა. ცილინდრების რაოდენობის ნაკლებობის მიუხედავად ვერვას ბევრი უპირატესობა ჰქონდა, როგორიცაა ეკონომიურობა, მცირე ზომა და უკეთესი ბრუნავი მომენტის მახასიათებელი. უახლესი კომპიუტერული ლაბორატორიის გამოყენებით Cosworth-ის ინჟინერებმა ჩაატარეს სხვადასხვა სიმულაციები ძრავის სხვადასხვა კონფიგურაციებზე და საბოლოოდ კი შეძლეს ოპტიმალური ვარიანტის პოვნა და შექმნა. მსგავსი ცვლილებების გამო მათ მოუწიათ ახალი ცილინდრების ბლოკის და ცილინდრების თავაკების შექმნა. ამ ყველაფრის დამზადება ექსპერიმენტალური მასალებით გადაწყვიტეს, რამაც შეამცირა წონა და გაზარდა სანდოობა. ახალ ძრავს ჰქონდა ელექტრონული მართვის სისტემა, რომელიც Motorola-სთან თანამშრომლობით შეიქმნა და წამში შეეძლო 1,5 მილიონი ოპერაციის შესრულება. Zytek R-ს ჰქონდა 730 ცხენის ძალა 14000 ბრუნზე
წუთში, რაც 25 ცხენის ძალით მეტი იყო წინა წლის ძრავთან შედარებით, თუმცა დაახლოებით 40 ცხენის ძალით ნაკლები იყო Renault-ს ახალ RS6 ძრავზე. როგორც იქნა BS94-ის მშენებლობა დასრულდა და დადგა დრო, რომ დაეტესტათ რეალურ ტრეკზე. 94 წლის იანვრის ტესტებზე ახალი ბოლიდის სიჩქარე Benetton-ის გუნდში ოპტიმიზმს იწვევდა. თუმცა გუნდის მეორე პილოტი JJ Leto სერიოზულ ავარიაში მოყვა და ცხადი იყო, რომ ის მომავალ სეზონში მონაწილეობას ვერ მიიღებდა. ამიტომაც გუნდში მოიწვიეს დებიუტანტი Jos Verstappen. ამ დროისთვის ჩემპიონობაზე ჯერ არავინ ფიქრობდა, რადგან ფორმულა 1-ის ფავორიტად ისევ Williams Renault ითვლებოდა, რომელიც ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში დომინირებდა. ასევე მათ გუნდს შეუერთდა ლეგენდარული პილოტი Ayrton Senna. 94 წლის პირველმა ორმა რბოლამ დაახლოებით ერთი და იგივე სცენარი ჩაიარა. როგორც Ayrton Senna საყვარელ მშობლიურ ინტერლაგასზე, ისე ახალ იაპონურ ტრეკზე, რომელიც აიდას მახლობლად მდებარეობდა და მასპინძლობდა წყნარი ოკეანის დიდ პრიზს, Senna-მ ორივე რბოლა პოლ პოზიციიდან დაიწყო, ხოლო გამარჯვება ორივეჯერ მიხაელ შუმახერმა მოიპოვა, რომელსაც ორივე რბოლა მეორე პოზიციიდან დაიწყო. დადასტურდა ის შიშები, რომელზეც სერიოზულად დაიწყეს ლაპარაკი ჯერ კიდევ ზამთრის ტესტების დროს. სეზონის დაწყებამდე გუნდებმა ვერ შეძლეს თავიანთი ბოლიდების ადაპტაცია აქტიური დაკიდების სისტემის და დამხმარე ელექტრონიკის გარეშე. თვით ასეთ დიდ სტატსაც კი, როგორც Ayrton Senna იყო, უჭირდა თავისი ახალი Williams FV16-ის დამორჩილება. შუმახერის Benetton კი უფრო მორჩილი და სტაბილური იყო და აი ამ დროს წარმოიშვა პირველი ეჭვი, რომ BS94 არც ისე უბრალო იყო, როგორც ჩანდა. Senna ღიად საუბრობდა იმაზე, რომ შუმახერის ბოლიდი აკრძალული დამხმარე ელექტრონული სისტემით იყო აღჭურვილი, მაგრამ ამის გარკვევამ მას არ ეწევა. ჩემპიონატის შემდეგი ეტაპი San Marinos Grand Prix ჯადოქრისთვის და Ronald Ratzenbergerისთვის საბოლოო აღმოჩნდა. 94 წლის San Marinos Grand Prix შავი ვიკენდის სახელით არის ცნობილი. Senna-ს ავარიის შემდეგ მესამე გამარჯვება მიხაელ შუმახერმა მოიპოვა. ამ ყველაფრის შემდეგ FIA სერიოზულად შეშფოთდა უსაფრთხოების პრობლემებით და გადაწყვიტა დამატებითი გამოძიების ჩატარება. რბოლის დასრულებისთანავე სტიუარდებმა ექსპერტიზაზე რბოლის სამივე გამარჯვებულის მიხაელ შუმახერის, ნიკო ლარინის და მიკა ჰაიკენენის ბოლიდების საწყის სამართავი კოდები ექსპერტიზაზე წაიღეს. რამდენიმე კვირიანი მუშაობის შემდეგ ფორმულა 1-ის საბოლოო დირექტორმა ჩარლი ვაიტინგმა წარმოადგინა ანგარიში, რომელშიც საუბარი იყო იმაზე, რომ შუმახერის ბოლიდზე არსებობდა launch კონტროლის ალგორითმი და traction კონტროლი. მართალია ის პროგრამები კოდში ფიგურირებდა, მაგრამ ისინი გაწერილი იყო მანქანის ბორტ კომპიუტერის ეკრანის მე-13 პოზიციაზე. მაშინ როცა ეკრანი სტანდარტულად მხოლოდ 10 შესაძლო ოპერაციას აჩვენებდა. ამგვარად რბოლის დროს პირდაპირ ამ სისტემის ჩართვა ან გამორთვა განსაკუთრებული მოქმედებების გარეშე შეუძლებელი იყო. Benetton-ის გუნდი ამტკიცებდა, რომ რეგლამენტი კრძალავდა მხოლოდ ელექტრონული დამხმარე სისტემის გამოყენებას, ხოლო მათი პროგრამული არსებობა ბოლიდში არ ითვალისწინებდა რაიმე სახის სანქციას. კოდების მოცილებაზე კი უარი იმის გამო თქვეს, რადგან პროცედურა იყო ტექნიკურად ძალიან რთული და ამ ყველაფერს შეეძლო ბოლიდი წყობრიდან გამოიყვანა. ჩვენ არ გამოვიყენებთ ელექტრონულ დამხმარე სისტემებს. ესეთმაც სარისკავ იქნებოდა. მაშინვე დაგვიჭერდნენ. ჩვენ ხომ იდიოტები არ ვართ. დიახ, პროგრამები მართლაც არსებობდა მანქანის კოდში, მაგრამ ინჟინერებს და ბოლებს მათი მართვა არ შეეძლოთ, ამბობდნენ Benetton-ში. საინტერესოა, რომ launch კონტროლის გამოყენება აღიარა Ferrari-მაც და McLaren-საც დასდეს ბრალი სიჩქარების კოლოფის კომპიუტერული მართვის გამოყენებაში. თუ სკუდერია სასჯელს გადაურჩა და რომ დენისი მხოლოდ ფულად ჯარიმით გამოძვრა, Benetton-ს მთელი სეზონიდან დისკვალიფიკაცია ემუქრებოდა. სიტუაციას უკვე პოლიტიკური ხასიათი მიეცა, როდესაც საქმეში Ford-ი ჩაერთო. კომპანიის წარმომადგენლებმა უარი თქვეს გაფართოებული პროგრამული კოდების გადაცემა ანალიზისთვის, იმ მოტივით, რომ ეს მათი ინტელექტუალური საკუთრება იყო. ასე რომ FIA-ს საქმე უკვე უბრალოდ ამბიციურ გუნდთან კი აღარ ჰქონდა, არამედ მსოფლიოში მეორე უდიდეს ავტომწარმოებელთან. საბოლოოდ ორგანიზაციამ ვერ მოიძია უტყუარი მტკიცებულებები, რომ აკრძალული სისტემები ფაქტობრივ გამოყენება დაედასტურებინა, თუმცა Benetton-ის და შუმახერის წარმატებას ჩრდილი მაინც მიადგა. შუმახერის მაშინდელმა თანაგუნდელმა Jos Verstappen-მაც კი ხარი დაუჭირა ვერსიას, რომ ლიდერის ბოლიდზე დამხმარე სისტემები მართლაც არსებობდა. ასევე გავრცელდა კომენტარი ერთ-ერთი კონკურენტი გუნდის ანონიმური კომპიუტერული სპეციალისტისგან, რომელმაც განაცხადა, რომ ძველი სქემების ბოლიდიდან სრული ამოღება არც რთული იყო. თუმცა შუმახერთან აშკარად დამარცხებული ახალბედა Verstappen-ის პოზიცია და კონკურენტის თანამშრომლის სიტყვები უტყუარ მტკიცებულად ვერ ჩაითვალა. ამიტომ მათ სერიოზულად არავინ აღიქვამდა. სამაგიეროდ FIA-მ რეპუტაციული დარტყმა ძალიან პირადულად მიიღო. მრავალი წლის გასვლის შემდეგ თავის ავტობიოგრაფიაში Max Mosley, რომელიც იმ დროისთვის იყო ავტომობილთა ფედერაციის პრეზიდენტი, გულწრფელად აღიარა თუ რამდენად შეიცვალა მათი დამოკიდებულება Benetton-ის და შუმახერის მიმართ. იმ სიტუაციის შემდეგ Benetton-ს და შუმახერს ძალიან გაუმართლათ, რომ მათ არ დაეკისრათ რაიმე ტიპის ჯარიმა. თუმცა შემდეგ ტექნიკურმა დელეგატებმა დაიწყეს მათი ძალიან დაკვირვებით კონტროლი და დასჯა მაქსიმალურად. FIA-ს ჰქონდა ზუსტი გზავნილები შუმახერისა და გუნდისთვის,
იმისთვის, რომ ისინი უფრო მკაცრები იქნებოდნენ მომავალში მათ მიმართ, რაც ნათლად გამოჩნდა დიდ ბრიტანეთში გრან-პრიზე. შუმახერს დაეკისრა 5-წამიანი stop and go ჯარიმა დეიმონ ჰილის გადასწრებისთვის გასახურებელ წრეზე. თუმცა ეს გადაწყვეტილება სტიუარტმა მხოლოდ 20 წუთის შემდეგ მიიღო, რაც წინააღმდეგობაში მოდიოდა წესებთან. ბუნებრივია, გუნდი ცდილობდა საკუთარი რბოლელის დაცვას და პირდაპირ რბოლის დროს ცდილობდნენ ფიასთვის აეხსნათ, რომ ისინი არ იყვნენ მართლები. ხოლო სანამ ეს განხილვა გრძელდებოდა, მიხაელმა თავის ჯარიმა არ მოიხადა, რის გამოც მიიღო შავი დროშა, რომელიც დისკვალიფიკაციას ნიშნავდა, მაგრამ მოგვიანებით ეს გადაწყვეტილება გაუქმდა, რაც უკვე ნონსენსი იყო. შუმახერმა მეორეზე დაასრულა რბოლა და თითქოს კონფლიქტი ამოწურული იყო, მაგრამ უკვე მომდევნო გრან-პრის მიმდინარეობისას, რომელიც ბელგიაში ტარდებოდა, სიტუაციამ ახალი სახე მიიღო. მიხაელმა დამაჯერებლად გაიმარჯვა სპა-ფრანკორშამში, მაგრამ რბოლის დასრულების შემდეგ ტექნიკურმა კომისიამ აღმოაჩინა, რომ ფანერული დაფა, რომელიც ბოლიდის შასიზე იყო დამაგრებული, მილიმეტრნახევრი თხელი აღმოჩნდა, ვიდრე ნორმა იყო დაწესებული. შესაძლოა კითხვა გაგიჩნდეთ, თუ რა დაფაა ეს. ტრაგიკული გრან-პრის შემდეგ ფორმულა-1-ის ხელმძღვანელობამ და გუნდებმა ერთობლივი ძალებით სწრაფად სცადეს ზომების მიღება იმისთვის, რომ ბოლიდები უფრო უსაფრთხო გაეხადათ და ერთ-ერთი ნაბიჯი იყო თითოეულ ბოლიდზე ხის დაფების დამონტაჟება. ეს დაფები ერთის მხრივ ამცირებდა ground effects, ხოლო მეორეს მხრივ ბოლიდს უფრო მაღლა წევდა. ასევე იმის, რომ გუნდებს არ შეძლებოდა რბოლის დროს სხვადასხვა მანიპულაციების ჩატარება ამ დაფაზე, ბოლის შემდეგ მას ზომავდნენ და ის არ უნდა გაცვეთილიყო 1 მილიმეტრზე მეტად. შუმახერს კი ეს დაფა მილიმეტრნახევარზე ჰქონდა გაცვეთილი და ამიტომაც მას ეს გამარჯვება ჩამოართვეს. გერმანელი ფიქრობდა, რომ ეს ყველაფერი გზის კიდეზე გადასვლის გამო მოხდა, რასაც ვიდეო განმეორებას ამტკიცებდა, მაგრამ FIA-ს წარმომადგენლები როგორც ჩანს საერთოდ არ აპირებდნენ მის მოსმენას და მკაფიოდ იდგნენ თავიანთ პოზიციაზე. ასევე რამდენიმე დღეში გაიმართა მოსმენა დიდი ბრიტანეთის გრან-პრიზე განვითარებულ მოვლენების შესახებ. გადაწყვეტილება იყო შემდეგი: ბენეტონი დააჯარიმეს $500,000, შუმახერს წაართვეს მეორე ადგილი სილვერსტოუნზე და აუკრძალეს შემდეგ ორ ბოლაში მონაწილეობა. ამ გზით ფედერაციას უნდოდა დაემტკიცებინა, რომ ისინი რჩებოდნენ მთავარ ძალად და არ მისცემდნენ არავის მოტყუების უფლებას, მაგრამ ჰოკენჰაიმში მომხდარი ამბები საპირისპიროს გვეუბნებოდნენ. მე-15 წრეზე პიტსტოპის დროს ფერსტაპენის ბოლით ცეცხლი გაუჩნდა. გამოძიების დროს გაირკვა, რომ მექანიკოსებმა საწვავის მილიდან ფილტრი ამოიღეს, რათა საწვავის შევსების დროს შეემცირებინათ. რა თქმა უნდა, FIA ყველანაირად ცდილობდა დაემტკიცებინა, რომ ამ ყველაფერმა გამოიწვია ხანძარი. თუმცა რეალურად ყველაფრის მიზეზი არასწორად მომუშავე სარქველი იყო, რომელსაც თავიდან უნდა აეცილებინა საწვავის მიწოდება. საწვავის ჩასხმელი აპარატურა ყველა გუნდს ერთნაირი ჰქონდა და მის წარმოებაზე მონოპოლიას კომპანია ინტერტექნიკსი ფლობდა. ფილტრის ამოღებაზე კი შეზღუდვა არ არსებობდა. ამავე დროს გავრცელდა ინფორმაცია, რომ ლაროუსის გუნდს FIA-მ ამ ფილტრის ამოღების უფლება თავად მისცა. რა თქმა უნდა, FIA-ს წარმომადგენლები ამ ყველაფერს უარყოფდნენ და როგორც კომპიუტერული პროგრამების შემთხვევაში ახლაც არ ჰქონდათ დამამტკიცებელი საბუთები. ამიტომაც ამ ამბავმა ჯარიმების გარეშე ჩაიარა. ჩემპიონატი მთავრდებოდა ადელაიდაში, სადაც შუმახერი თავის უახლოეს მოწინააღმდეგეს დეიმონ ჰილს ერთი ქულით უსწრებდა. მიხაელისთვის ისიც საკმარისი იყო, რომ ჰილი ფინიშამდე არ მისულიყო და თავისი ჩემპიონობა რომ უდაოდ მოეპოვებინა, მან გადაწყვიტა მართვის სადავები საკუთარ თავზე აეყო. 36 წრეზე ლიდერმა შუმახერმა ერთ-ერთ მოსახვეში შეცდომა დაუშვა. ბალახზე გადავიდა და ჯებირს დაეჯახა. მის ბოლიდს დაკიდების სისტემა და საჭე დაუზიანდა. ჰილმა ამ ინციდენტის შესახებ არ იცოდა და გადასწრება სცადა. მიხაელს არ უნდოდა ჩემპიონობის დათმობა და დეიმონის ბოლიდს შეეჯახა, რის შედეგადაც გამოეთიშა რბოლას. ცოტა ხნის შემდეგ ჰილიც გამოეთიშა რბოლას. შუმახერი ჩემპიონი გახდა, მაგრამ ნაიჯელ მენსელის გამარჯვებამ ვილიამს კონსტრუქტორის თასი მოაპოვებინა. საინტერესოა, რომ ბენეტონის 103 ქულიდან 92 მიხაელს ეკუთვნოდა. 1994 წლის 11 გრან-პრიში ბენეტონი B194 8ჯერ გახდა გამარჯვებული, 6ჯერ აიღო პოლ პოზიცია და 8 უსწრაფესი წრე დააფიქსირა. ყველა ეს წარმატება, რა თქმა უნდა, შუმახერს ეკუთვნოდა. ეს ჩემპიონობა ფორდის ძრავისთვის იყო პირველი და ბოლო 1992 წლის შემდეგ. ყველა შემდეგ ჩემპიონატში იმარჯვებდნენ ბოლიდები, რომლებსაც ჰქონდათ რენოს, ფერარის, მერსედესის და ჰონდას ძრავები. ბენეტონის შემდეგი წლის ბოლიდი უკვე რენოს ძრავს იყენებდა და უფრო წარმატებული იყო. შუმახერის 9 გამარჯვება, ჰერბერტის 2 გამარჯვება და B195-მა აიღო გუნდისთვის ერთადერთი კონსტრუქტორის თასი მის ისტორიაში. 2000 წელს ბენეტონმა თავისი გუნდი რენოს მიყიდა. ფლავიო ბრიატორემ კი ახალი გუნდი სრულიად სხვა დონეზე გადაიყვანა. რა თქმა უნდა, დასკვნებს ყველა თქვენით გამოიტანთ. მე კი შემიძლია გითხრათ, რომ ბენეტონი პატიოსნურად იხდიდა თავის სასჯელს იმ დარღვევებზე, რაც 100% იყო დამტკიცებული. რაც შეეხება სხვა მოვლენებს, თუ ისინი იყენებდნენ არასტანდარტულ და საიდუმლო ხერხებს, ამასთან დაკავშირებით შემიძლია ვთქვა, რომ ისინი სწორად იყენებდნენ რეგლამენტის შავ ხვრელებს. ისტორიულად კი მსგავსი ხრიკები იყო
არის და იქნება ფორმულა 1-ის ნაწილი. ამ ყველაფერთან ერთად, როგორც არ უნდა აშავებდნენ BS-94-ს, ყველა თანხმდება იმ ფაქტზე, რომ მიხაელ შუმახერი საუკეთესო რიგებში მოხვდა მისი ტალანტის და მართვის ინოვაციური სტილის გამო. ბენეტონის გუნდის აეროდინამიკის ყოფილმა დირექტორმა უილიამ ტოედმა თავის წიგნში აღწერა, თუ როგორ შემოიტანა მიხაელმა ბოლიდის ახალი მართვის სტილი მოდაში. იმ წლებში ფორმულა 1-ში მარცხნა ფეხით დამუხრჭება ახალ ტრენდად ითვლება. შუმახერმა ერთ-ერთმა პირველმა შეისწავლა და გამოიყენა ეს ტექნიკა. ტელემეტრია აჩვენებდა, რომ მარცხნა ფეხით დამუხრჭების დროსაც კი ის ინარჩუნებდა მარჯვენა ფეხით გაზის პედალზე 15%-იანი დაჭერას. ეს ყველაფერი ეხმარებოდა მას ბოლიდის სტაბილიზაციაში და აეროდინამიკური ეფექტი უკეთესად მუშაობდა. ფიქრობ, ზუსტად გაზის და მუხრუჭის ერთდროულად გამოყენება ქმნიდა იმ უჩვეულო ხმას, რომელიც სცენას traction control-ის ეფექტი ეკონა. ამ ყველაფერს სხვა პილოტებიც ამტკიცებდნენ. შეიძლება მიხაელი არც იყენებდა დამხმარე ელექტრონიკას და თვითონ მოიგონა ისეთი რამ, რაც traction control-ის ეფექტს აძლევდა მოსახვეებში. საბოლოოდ მიხაელი დიდხანს იყო უსწრაფესი ფორმულა 1-ში. თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი.